ჩვენ ქართული ოცნების ფოთის წარმომადგენლები ვართ. მე გახლავართ ირაკლი კაკულია შტაბის ხელმძღვანელი. თქვენთან ერთად მე შევეცდები, რომ ეს ქალაქი სოფლის რეჟიმიდან გადავიყვანო და ვაქციო ისევ ქალაქად. მოგეხსენებათ, რომ უკვე 25 წელია თითქმის, რომ ეს ქალაქი ნელ-ნელა ფუნქციას კარგავს. ყველა მიმართულებით. აქედან გამომდინარე, საბრძოლო გვაქვს ძალიან ბევრი და გასაკეთებელი გვაქვს ძალიან ბევრი. გამოფხიზლება იმისათვის არის საჭირო ჩვენი ხალხის, რომ გონივრულად მოიქცეთ და მივიყვანოთ ბოლომდე ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით აი ეს გამარჯვებები. ტრიადა არის ფაქტიურად. პირველი გამარჯვება იყო 1 ოქტომბერს, მეორე გამარჯვება ფრისხალობით იქნება 27-ში და მესამე უკვე ადგილობრივ არჩევნებზე. აი ეგ არის მთავარი. ჩვენ დღეს ერთი რაღაც მინდა კიდევ ვიტყოდეთ, რომ ბატონი ბიძინა ბრძანებს, რომ მე გადავდივარ სამოქალაქო საზოგადოებაში. ანუ ის არ მიდის. ის გადადის სამოქალაქო საზოგადოებაში, რათა ხალხი გააძლიერებს. რათა ხალხი, რომელსაც 22 წელია მთავრობა ხან მარცხნივ ხალხს მიაქანება და აძლევს მთავრობის წევრები მიმართულებას, დღეს, როდესაც ბატონი ბიძინა გადმოვა, ხალხის გვერდით ხალხი ძალიან ძნელი აღმოჩნდა ჩვენთვის, ეს კოჰაბიტაცია ძალიან რთული აღმოჩნდა, მაგრამ ის წყალობით ჩვენ უკვე ნელ-ნელა ყველამ შევძელით აი იქამდე მისვლა. ბატონი გიორგი მარგველაშვილი მობრძანდება 7-ში, 4 საათზე. სავარაუდოდ ცენტრში იქნება ეს შეხვედრა და მინდა ყველას მოგიწოდოთ და გითხოვოთ, რომ მობრძანდეთ მასთან შეხვედრაზე. ასევე მინდა გითხოვოთ, რომ მიბრძანდეთ 27 ოქტომბერს არჩევნებზე და დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია. აი ეს ხახავი, ყველაფერი კარგი იყო, არაფერი ცუდი არა, რომელიც რამდენი წელია, 20 წელია შეწუხებულია ხალხი და უნდა ბოლო და ბოლოს ხომ უნდა მიიღონ, რომ დადგეს ნორმალური მთავრობა და ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ხელისუფლება შეიცვალა. თქვენ რა მოლოდინები გქონდათ და რეალურად რა გაკეთდა? რა მოლოდინები ქონდა? ძალიან კარგი, რომ ბოლოდინები ისეთი ამბავი, რაც ივანიშვილი დადგა, ის იმის მერე ყველაფერი ნორმალად კეთდება. უცბად იგი, რა ქვია, მოსკოვი კიდე არ აშენებულა, ისე მიდიოდა ნელ-ნელა შენებოდა, აკეთებს ის კაცი ყველაფერ კარგს, ცუც ვერაფერს. ნაციონალიზმის ხელში ჩემ წერმა იცხოვრეს საქართველო, მომოსულიყო ნაციონალისტები აქ მარჩევნებში, პირველ მომოსულიყო საქართველო დაღუპულიყო. 50 ეს იქნებოდა დღეს. იმის დამატებით, რაც ზიიჟა. სპეციალურად აშენებდნენ ციხეს, იმის მისიმს აშენებდნენ. არჩევნების დროს რო წააგებდა ხო ნაციონალისტი, იგი ოცნება. ყველა ციხეში იქნებოდა, ვინც იქა მონაწილეობდა. ნახევრად შეასრულა იმ რაცმა და ვისაც არ მოწონს, იმას ყავდა 900. აი იმას აემო. ანუ რისი მელოდინი ქონდა და ეხა რა არის შესრულებული? აი უკეთესი მელოდინი. პენსია მოგვიმატა. კიდე უფრო მოგვიმატა და იქნება უკეთესობა პირველად. ვინც ფურისული იყო, მისული ჯიბეები გეიცხო და ხალხი დაამშია. და ვისაც ფური არ უნდა და გაწვამა არ უნდა, ის მოგხედა. როცა მოვიდა უკვე ჩემი დრო, და თმახმით ქმნის. მათუ გვეცილოდა, არ მომო. რა უკვე თავისუფლება მაგა და ვიტყვი ყველა. მე 26 მაის 4 მეტრ, 3 მეტრი ძალიმა გამოსახებით ხოლმე მაინც კი ის. ყოველ დღე მოდიოდა პოლიცია, მაკითხავდა და დეტოლა მქონდა. არჩევნების მერე წინა დღე გავიხეთი ფოთი. და უკვე სიმართლე იყო, მართლა არის. ყველა მისი ამ თელმა დაძახა ბატონო ეკონომიკის და არ მესწინია, ეს იყო ფოთი პოლიციის და დამხარეული. დეტოლიდან მქონდა.